ჩვენ რომ როდესაც ეს ორჯერ სამი გავამრავლეთ და გამოვიწვიეთ რეაქცია აქედან, ნუ ორჯერ სამი ნამრავლი რო ექვსიანია და პირდაპირ სამი ექვსიანს არ ნიშნავს, ახლა ეს ბავშვიც მიხვდება ამას, ხო? მერე რო ვაჩვენეთ, რომ W ივრიდზე შეესაბამება უშუალოდ ექვსიანს. მერე ვაჩვენეთ ტექნიკური ამ კომუნიკაციის სეგმენტი, როგორ ითრევს ადამიანს საკონცენტრაციო ბანაკში. ხვდები? იუმორით, სიმღერით. ხო. სირინოზე გაგიგია რა არის? არა. სირინოს აქვს ჩლიქები და ელექტროგიტარა ხელში უჭირავს. ეს არის ეშმაკის ერთ-ერთი სახეობა. Black metal-ზე რას ფიქრობთ? ეს რა ესე თუ არა შავი მეტალი. ეს მიმდინარეობა სიმღერა, მუსიკა უნდა იყოს ჰარმონიული, სულს და ხორცს რო ესე იგი რაღაც ესალმულებოდეს. ხო და ეხა იქ თვითონ სახელიც უკვე გეშინია, ხო, შავი მეტალი რო უყურებ. აი მაგ თემაზე ესეთ დაახლოებით პასუხს გავცემ მამა გაბრიელისგან შენ რო დაამთავრებ, კი ბატონო. ხო და მოკლედ ვიტყვი, ბევრს არ ხა რა კითხვა არის ეს, გასაგებია როკი რისთვის არის. მე ვახსენე სირინოზი და კარგად დააკვირდით, ესეც პირველად ვახსენებ ცოცხალ ეთერში, ჩემთანაც არ მიხსენებია. ასე ვთქვათ, მოიძიეთ მედიაში რას ნიშნავს სირინოზი, ეს არის ტარტაროზის, ანუ ეშმაკის ერთ-ერთი სახელი, რომლის დავალება არის, ესე იგი, ბავშვებს ეძახიან ხოლმე, შე პატარა ტარტაროზო. ხო, ნუ ტარტაროზი შენ სხვა არის, სირინოზი სხვა არის. მოდი ნუ გავილაპარაკებთ მაგაზე დღეს, ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ აი ეს სირინოზები სწორედ ასეთი ტიპის მეტალები მაშინ მათ არ ქონდათ, მაგრამ მიუძღვებიან ჯოჯოხეთისკენ. ზოგს სალამური, ზოგს გიტარის, ესე იგი ლამაზი მელოდიით, მიხვდი? მიხვდი ხო რა ვთქვი? ხო, ჩვენი შეხედულება ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობისკენ არის ცალსახარო. ეს არის სახიფათო სულისთვის. მართალია გუშინდელ ინტერვიუში ზეპელინების ფონზე და ენიგმას ფონზე ჩაატარეს ჩემი ისა, ხო? ხო, მაგრამ ის სილამაზე რაც არის, ის სილამაზე სილამაზეა. ხო, ჩვენს უსმენდით ხო, Stairway to Heaven ნუ დაატრიალო უკან პლანკის სიმღერა. სათანისებრი თაყვანის ცემა გამოდის. პლასტიკაზე ეგ გაკეთებული ვაქვს ჩემი ხელით. პლასტიკა უკან რო დაატრიალებ, იკითხება ხო. ეს რო არ როგორ არის ხა რო წრე რო ტრიალებს. გესმის? ადამიანის გონებაზე ქვეცნობიერად უნდა და კასეტაზე ვიცი როგორ უნდა დაატრიალო, მაგრამ პლასტიკაზეც იგივეა. პლასტიკაზე ესე, ხო? ხო, ხელით დაატრიალე უკან და მოусმინე. საათის ისრის მიმართულების საწინააღმდეგო. როგორც ტრიალებს, იმის საწინააღმდეგო. ხო. და იქ სულ სხვა რაღაცაა ჩაწერილი. და ასე შემდეგ, ეხლა შორს აგვიყვანს ეს ყველაფერი რა.